საშუალო. რომ არა ფეხბურთელი ვიქნებოდი, ალბათ მოცეკვავე. დადებითი პიროვნება ვარ ესე მგონი. არ ყავს გული. თამაშო ხშირად კალათბურთს და ჩოგბურთს. რომ გამოსულიყავი წარმატებული ფეხბურთელი. ნიჭი, რომელიც მინდა მქონდეს სიმღერის. მოდი. გართობა ალბათ. ჩემი ჰობი გართობა. არ მინდა რომ გავაკეთო ცუდი რაღაც. ანუ ცოტა ბანაურია მართლა, მაგრამ ცუდი რაღაც არ მინდა რომ შევავდეთ. არ მახსოვს ვიბენ კოცნა. ალბათ ბახში. ვერ ახსნის ეყარული ძალიან მაგარი რაღაცაი, რომელსაც მე ვერ ახსნი მაგნობას. ბევრჯერ ყოფილვარ ბედნიერი, მაგრამ აი უბედნიერესი ადამიანი ვიყავი, როცა ეროვნულ ნაკრებში გამომიძახეს. ძალიან მაგარი რაღაც არის ქალიან, ჩემთვის არის ყველაფერი ალბათ რა. ჩემ პროფესიაში ყველაფერი მომწონს, მაგრამ ყველაზე მეტად ის მომწონს, რომ ხალხს უყვარხარ და ხალხი გაფასებს რა. ანუ შენთვის არ თამაშობ, ხალხისთვის თამაშობ და ეს ხალხს გნობს და უხარია და შენს გიხარია ეს რა. ბევრი სისულელე ჩამიდენია, მაგრამ ანუ ერთ-ერთი ესე არ მახსენდება სისულელე. საუკეთესო რაც მაქვს ცუდი არაფერი არ მოხს შემი აზრით და საუკეთესო ალბათ ის, რომ ადვილად შემიძლია ადამიანთან შესვლა, ანუ კომუნიკაბელური ადამიანი ვარ და მხიარულია. განვიცდი დღევანდელი ჩვენი ქვეყნის მდგომარეობას. ამჯერა იმის, რომ მიუღწეველი არაფერი არ არის რა. მინდა გავიცნო სამი ადამიანი. პირველია დელ პიერო, მეორეა ჩე გევარა და მესამე საიდუმლოს ავტორი. ქართული საჭმელები ძალიან მიყვარს, მაგრამ შეზღუდული ვარ ამით და ყველაფერი მიყვარს ქართული. ხშირად ვიყენებ. ხო. ჯერა რომ წარმატებული კარიერა მექნება. ბოლოს ვიტირე 17 წლამდე ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე რო ვიყავი და რო წავაგეთ. ყველაზე რთული პერიოდი არ მახსენდება ეს რთული პერიოდი, მაგრამ ერთ-ერთი რთული პერიოდი იყო ეგ ჩემ ცხოვრებაში რა. ეს 17 წლამდე ნაკრების ანუ კარიერას ეხება ეგ რთული პერიოდი. თავი შეხედა ჯერ არ მქონია და იმედი ახლა მომავალში ვეთქვი. ოჯახი არის ჩემთვის ყველაფერი, მთელი ცხოვრება ჩემი ოჯახი. პირველი სიყვარული იყო სკოლაში. ნაჩი სახელი ზაგვარიც მახსოვს, მაგ გოგოს იყოს და ეხა არ ვიტყვი. თქვენია ის, რომ ანუ ბევრი გაჭირებული ადამიანია, ანუ შემიძლია დახმარება, მაგრამ ანუ ვეხმარები, მაგრამ ზოგადად ყველას ვერ ვეხმარები, იმის სხვენია, რომ მინდა რომ დავეხმარო და ესეთ ბევრი რაღაც ზოგადად ბანალური რაღაც არის, მაგრამ ბევრი რაღაც ის სხვენია. არასდროს ჩავიცო ალბათ ქალო დანსად მოკლე კაბას. ზოგადად იმის კომპლექსი მაქვს, რომ აი რაღაც კარგს რო გეტყვის, კომპლექსდები ხოლმე და ანუ მაგასთან სხვენია თან ამის რა. ბევრია ესეთი, მაგრამ ერთ-ერთი მეაც დადრიანული მაგ. ანუ საქართველოში ბევრი მყავს ეგეთი საუკეთესო სპორტსმენი, მაგრამ მსოფლიოში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო სპორტსმენი არის მესი, ანუ ფეხბურთთან დაკავშირებით რა, ჩემი აზრით. ტელეფონი, ჯვარი, ძმაკაცი, ერთ-ერთი ძმაკაცი. საერთოდ დილით მიყვარს ძილი და ანუ ვარჯიშის მხრივ გეგმავ დილას რა, მეორე დღეს ვარჯიშებს. ამის მიხედვით. მოგონება, ბევრი მოგონება მაქვს ბავშვობის. თუნდაც ის, რომ აი ლოკომოტივში როცა გადმოვედი, ძალიან კარგი მოგონება იყო. ერთ-ერთი ეგ არის რა, ლოკომოტივში გადმოვედი და იქ ახალი გუნდელები გავიცანე. ჯორი, ბევრი ჯორი ამსმენია ჩემს. ბევრი კი არა, დაჟე ისიც ამსმენია, რომ რაღაც. ამსმენია არაფერი არ არის. არასდროს არ მქონია დეპრესია. მეშინია იმის, რომ კარიერის მხრივ რამე წამვის, ანუ ოჯახის წევრის მომის დაკარგვის. ალბათ ჩემი აზრით საუკეთესო ხასიათი. ყველას გაგება შემიძლია, შემიძლია იქცე
თუ ხასიათზე როგორც არის ადამიანი გამომხიარულო და ასე შემდეგ. დადებით ხასიათი მაქვს ესე ვთქვი. თვისწორებ. სულ ვისწორებ ხოლმე თმას. თამაშის დროს. მიუნ კარგი ბიჭია. კარგი დადებითი პიროვნება არის. ვერ ვიტან როცა რაღაცის გაკეთებას მოიძულებენ ისეთის რაც მე არ მინდა. რეჟისორი ასე გამორჩეული რეჟისორი არ ყავს. მე ყავს ძალიან ქართული ფილმებიდან ბევრი მიყვარს, თქვა უძინართამზე ვდი კომოსასწო. ისე კი გამორჩევდი გადიატოს. რაც არ უნდა გადამიხადონ არ გავაკეთებ ისეთ რაღაცასაც მე არ მინდა. ანუ რაც მე არ შემეფერება და რაც იმ ღირსება შევახოს. არ მიფიქრია მაგაზე, ამოდიოს. ძინას ხოლმეში ალბათ ვიყავი. მოუღერალი. ბოლო შემთხვევაში ესე ვფიქრობ. იმიტომ რომ სულ მთელი ამ დღე არ გავაისერო რაღაც არ მიმღერო, ან თქვა მეგობართან ერთად ვიყო ან დავიღინო რაღაც ან ქემიაზე მოუღერა. აი მათე ცინცაძე თოლი მოიყვანა. ვაფასებ ადამიანში ყველაფერს დადებით და ერთ-ერთ საუკეთესო რაღაცას ვაფასებ. მეგობრობა როგორც შეუძლია ადამიანს და გვერდში დგომ რა იტალიაში. სხვებისგან განსხვავდები იმით, რომ ალბათ ვარ მხიარული და ანუ პოზიტიური ადამიანი რა. არ შემიძლია ღე რო გავიდეს ისე რომ ამ თქვა მოწყენილი ვიყოს უ რაღაც ესე. არაზეს არ მოწყენილი. სანამ არ მოწესრიგდები. ნახავდი ტროვამს ომს ალბათ. ჩვენთვის წარმატება დაიწყო, ანუ უკვე ლოკომოტივს უკავშირდება ეს წლები რა. ლოკომოტივში როგორც გადავედი, უკვე წარმატება დაიწყო იქიდან, რომ პროფესიონალ ფეხბურთს შევარდი. როგორც საქართველოს ამორჩეული ფეხბურთელი თუნდაც და დადებითი პიროვნება. I said, hey honey, take a walk on the wild side. And the color gets a do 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 do.